საღამოთ წითელი კვერცხების გარდა ხშირად გვინახავს სხვადასხვა ფრად შეღებილი და ორნამენტებით გაფორმებული ლამაზი საღამო კვერცხებიც, რომლებიც განსაკუთრებით ოჯახის ყველაზე პატარა წევრებს მოსწონთ. ჩვენი ჟურნალისტი დავით ყურაშვილი ახლა კალიგრაფ გიორგი სისაურთან ერთად გვერდება და ისინი გარკვეულ ექსპერიმენტსაც შემოგთავაზებენ. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, ჩვენ მიყოფებით გიორგი სისაურთან სტუმრად, მის სახელოსნოში. გიორგი არის ძალიან ცნობილი კალიგრაფი საქართველოში. დღეს გიორგი ჩვენთან ერთად ჩაატარებს ექსპერიმენტს იმედის სტილისთვის სტანდარტულ წითელ კვერცხზე, რომელიც არის აღდგომის დღესასწაულის და წითელი პარასკევის განუყოფელი მნიშვნელოვანი სიმბოლო. როგორ შეგვიძლია რომ გავამრავალფეროვნოთ ისე, რომ თან კანონიკური წესები არ დავარბიოთ? გიორგი, მოგვიყევი, რას ვაპირებთ? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ დღევანდელი დღე არის სრულიად ქრისტიანული სამყაროსთვის ყველაზე მძიმე დღე. თუმცა მინდა წინასწარ მივულოცოთ ჩვენს მაყურებელს სრულიად საქართველოს დამდეგი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ძალიან მარტივი გეგმა გვაქვს. გვაქვს შეგვიძლია დავიწყოთ. გვაქვს კვერცხი, შეღებილი კვერცხი, რომელზეც ძალიან ჩვეულებრივი აკრილის თეთრი კალმით ხატოთ ზედ ან ორნამენტს, ან რაიმე კალიგრაფიულ თქვათ ნიმუშს ვასრულებთ ზედ. ამ შემთხვევაში მე გადავწყვიტე დავაწერო ამ კონკრეტულ კვერცხს ქრისტიანსკა ტრადიციული კალიგრაფიული ხელწერით. მანამდე მაყურებელს ვეცდები, რომ კადრში ვანახო უკვე როგორ არის დასრულებული და გამზადებული რამდენიმე ვერსია ამ წითელი კვერცხისა და თან გიორგი, რამდენადაც ვიცი მართლმადიდებლურ და კათოლიკურ სამყაროში წითელი კვერცხი თანაბარი დატვირთვის არის, რა განსხვავება ტრადიციებში წითელი კვერცხის შეღებვისა? ყველაზე გავრცელებული ისტორია, რომელიც კვერცხის წითლად ღებვას უკავშირდება, ეს არის მარიამ მაგდალინელის ისტორია, როდესაც იმპერატორ ტიბერიუსთან იყო მისული კვერცხით ხელში, როგორც სიმბოლო, ეს იყო როგორც სიცოცხლის სიმბოლო და მან უთხრა, რომ ქრისტე აღსდგა, ტიბერიუსმა კი მიუგო ისეთივე შეუძლებელია, როგორც ის, რომ ეს კვერცხი გაწითლდეს. კვერცხიც უეცარი სასწაულით გაწითლდა და აი ამის შემდეგ, ასე ვთქვათ, ტრადიცია დამკვიდრდა საღამოთ კვერცხის. თუმცა კათოლიკეებს აქვთ რამდენიმე ვერსია, ანუ სხვადასხვა ფერადაც ხებობენ, თუმცა მართლმადიდებლურ კანონიკაში არის სტანდარტულად წითელი ფერის შეფერილობა, ასევე არსებობს გამრავალფეროვნების ხალხური მეთოდი, სხვადასხვა ბოსტნეული მიკრობით, როდესაც ენდროში იდება ხო შეღებვისას. თუმცა ჩვენ ვეცდებით, რომ რაღაცა ხელოვნების ჟანრში გადავიყვანოთ ეს ყოველივე. ჩვენ გვაქვს ასეთი წინასწარ გამზადებული ფენა, რომელზეც დავადებთ აი ამ ოქროს ფიფიტას. ეს გამოიყენება სტანდარტულ კალიგრაფიულ ნიმუშებში, საზედავასოების შექმნისთვისაც და ხატწერაშიც აქტიურად გამოიყენება ოქროს ფირფიტები, ბუნებრივიას ფერადოვნებით გამოსახავს დაბრუს სამყაროს და ოქროს ფერი ზოგადად აი ამ სემანტიკას ატარებს ქრისტიანულ სახელმძღვანელოებში. ჩვენ ხა დავადეთ ეს ფენა და გადავფრიკოთ. ნუ აი ლამაზესია. საბოლოო ჯამში მივიღეთ ესეთი. გიორგი, შენ როგორც ვიცი გარდა კალიგრაფიისა, ასევე ხელოვნების ბევრ სფეროში ხარ. ბოლო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალი მიმართულება გამოჩნდა შენს შემოქმედებაში, რასაც შენს ნაწილს ხედავთ უკანა ფონზე, როგორც საზედაო ასოებისა, ასევე ნახატებისა და ხატწერაც შემოვიდა შენს შემოქმედებაში აქტიურად. იმდენად მრავალფეროვანი არის ეს ვთქვათ შემოქმედების ის სხვადასხვა დარგი, რომელსაც ვემსახურებ ბავშვობიდან, რომ რთულია ვთქვათ გავარჩიო რომ ხატწერას, რომელსაც უფრო დიდ დროს დავუთ, მოვთქვათ, ხატწერა იქნება ეს თუ ბოლო პერიოდში, ბოლო ერთ წელი ყვავილების კოლექციაზე მუშაობ, ცისმე ყვავილის პროექტი ასე ვთქვათ დავარქვი მას, ასე ვუწოდე და აქტიურად მუშაობ აი ამ რელიგიური თემატიკის სერიებზე, მაგალითად ეს ანგელოზების სერია. აი ანალოგიურად ეს მეორე ნიმუში ამ სერიიდან. ხატებს რაც შეეხება, ჩემს, ნუ რა თქმა უნდა, ეს იკონოგრაფიული წესდებები ჩემს მნიშვნელოვანი არის, შესაბამისად ხატები, რომელსაც გამოსახავ, არის ტექნიკურად ინდივიდუალური მიდგომით შესრულებული, თუმცა კანონიკა სრულიად დაცული არის.
და ჩემი საომავლო გეგმები მოეძრება იმით, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ ვაწყობ სექტემბერში ამ ყვავილების გამოფენას. აქ ყვავილებიც მოიპოვება, ესე უწოდება ამ მთელ კოლექციას, რომელიც გამოსახავს ყვავილების მეტაფორულ სახებას. ძალიან დიდი მადლობა გიორგის მასპინძლობისთვის. მას წარმატებებს უსურვებთ, როგორც შემოქმედებით პროცესში, ასევე დაგეგმილ გამოფენაში, რომელშიც იმედია, რომ უკვე პანდემია სექტემბრისთვის უკან დაიხევს. თქვენკი ჯანმრთელობას გისურვებთ და ბედნიერ დამდე გაღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენი ჟურნალისტი დავით ყურაშვილი გვერდფებოდა და წარმატებები უსურვოთ ხელოვან ადამიანს და ღმერთმაქნას, ღმერთმა გისმინოთ, რომ მართლა დაიწიოს უკან ამ პანდემიამ და ეს გამოფენა ჩატარდეს როგორც არის დაგეგმილი.